ნიქოში ვცხოვრობ. მე და ჩემი ძალი ვზდით სამ ობოლ ბავშვს. ძალიან გაგვიჭირდა, მოგვიხსნეთ დახმარება. ხუთი წელიწადი დახმარებას არ ვიღებით. ვინ მოგვიხსნა, რად მოგვიხსნა, დღესაც არ ვიცი. ძალიან მიყვარს საქართველო, ძალიან მიყვარს ჩემი სოფელი და მინდა რომ ჩამოვარდეთ ფიდობა. იმდენი ომები გადავიტანეთ, იმდენი ომები რომ გადავიღალეთ. ჩემი ძალი უმაღლესი წოდებაა, მაგრამ მუშაობს მიწის მუშათა. ბავშვები ცეხმარებიან. მე ესე ნერვიულობით დავდაბლავდი. ისიც არა მაქვს იმის გული წამლებისა რომ ვიყიდო სნულად. მე ვცხოვრობ თბილისში, მაგრამ ჩემი მოქალაქეობრივი პოზიციის დასაფიქსირებლად ჩამოვედი სოფელ მერეთში და დავაფიქსირე ჩემი პოზიცია არჩევნებში საქართველოს უკეთეს მომავალისთვის. ამის დროსაც აქ ვიყავით, მეუღლე შეეწირა ომს, ქრის დავატყობდა და ეხლა არჩევნებზე ვარ. ყოველ წელიწადს ვაქტიურობ და მოვდივართ არჩევნებზე. ჩემს გარშემო მეზობელი ვინც ამყავს, ყველა აქტიურები არიან და მოდი. ყველას გვინდა რომ უკეთესი პირობები ქონდეს და მშვიდობა იყოს საქართველოში გამთლიანდეს. პირობები ქონდეს უკეთესი. მე ვცხოვრობ გორში, რადგან დღეს არჩევნებია, მე ჩაწერილი ვარ სოფელ ნიქოში და ჩამოვედი რომ დამფიქსირებინა ჩემი აზრი. და ხმამ მიცა პარტიის რომელსაც მეუპირატებლობას ვამეჭებ.